ივანიშვილის რეჟიმის პირობებში უკვე პრაქტიკად იქცა ასეთ ტიპის გადაცემები საოკუპაციო რეჟიმზე, რაც კიდევ ერთხელ ადასტურებს იმ ეჭვებს, რაც არსებობს საზოგადოებაში, რომ ივანიშვილი თანამშრომლობს კრემლის მაღალჩინოსნებთან. Да საინტერესო ამ შემთხვევაშიც თუ მოიკითხა ქალბატონმა თეატრულიანმა მოხდებოდა თუ არა ამ ადამიანის ადამიანის უფლებების დარღვევა, რაც ბუნებრივია სრული ცინიზმი, წარმოუდგენელი ცინიზმია, როცა საქართველოს იუსტიციის მინისტრი ასეთ განცხადებებს აკეთებს პუტინის რეჟიმთან დაკავშირებით.